შესაბამისად, ჩემი მოხსენების პირველ ნაწილში შევეცდები, რომ ზოგად მოხაზულობა გავაკეთო თუ რა არის სამართლის ფილოსოფია. მეორე ნაწილში უშუალოდ განვიხილოთ რამდენიმე სასამართლო გადაწყვეტილება, სადაც რეალურად სწორედ სამართლის ფილოსოფიური აზროვნების შედეგად იქნა მოსამართლეების მიერ კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული. ამის დასკვნით ნაწილსაც შეეხება, ალბათ არიან ისეთი დამსწრე საზოგადოების წევრებიც, რომლებიც არ არიან პროფესიული იურისტები და შევეცდები თვითონ იდეიდან გამომდინარე, თუ რას ემსახურება სამართლის ფილოსოფია, განვიხილოთ რამდენიმე ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც იდეის დონეზე ფაქტობრივად იგივე სამოს, რასაც ის სამართლის ფილოსოფოსები, რომლებიც თავიანთ სამეცნიერო ნაშრომებში გარკვეულ მსჯელობას ავითარებენ. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად სამართლის ფილოსოფია იმ გაგებით, რომ იგი უპირველესად უკავშირდება სამართლიანობის ცნების განსაზღვრას, ხდება ანტიკურ ფილოსოფიაში, ალბათ არ იქნება სწორი ანტიკურ ფილოსოფიიდან დავიწყოთ, არც სტოიკოსები განვიხილოთ და შემდეგ რა თქმა უნდა სამართლიანობის გაგება ყველაზე უკეთ ჩვენ ხდება მას შემდეგ, როდესაც ქრისტიანობა იქნა შემოღებული. ამის მიუხედავად უშუალოდ დავიწყოთ იმ თემატიკიდან, როდესაც უკვე უშუალოდ სამართლის ფილოსოფოსებმა გადაწყვიტეს და ეს დარგი გადაიბარეს. სწორედ ასეთი პირველი წარმომადგენლები, როგორც მოგეხსენებათ, გახდათ გერმანელი წარმომადგენლები, ეს იყო ჰეგელი, კანტი და ასანშავე, ასევე ფიხტე, რომლებმაც პირველად დაიწყეს თუ რა იყო ზოგადად სამართლიანი სამართლის განხორციელების მიზანი და რა ხერხებით უნდა განხორციელებულიყო ის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი პროფესიით არ გახდათ იურისტები და ამ დარგში არ მოღვაწეობდნენ, მაგრამ სამართლის ფილოსოფიას, როგორც სასწავლო დისციპლინას, ისინი სწორედ ამ პერიოდში შეეყვნენ პირველად და შესაბამისად ამის პარალელურად უნდა ითქვას ისიც, რომ ამერიკაში ეს ნაწილი განხორციელდა უფრო ლიბერალიზმის განვითარების საფუძველზე, აი ჯონ ლოკის სეული განვითარებას, განმანთლებლების განვითარებას, რასაც უწოდებენ, და ფაქტობრივად ამის შედეგად მიღწეული იქნა ის, რომ ჩამოყალიბდა გარკვეული ჰიპოსტაზი, თუ რა შეიძლება იყოს სამართალი და რას უნდა ემსახურებოდეს ის რეალურად. ვინაიდან ხსოვს, რომ დღევანდელ შეხვედრას უფრო პრაქტიკული დანიშნულება მივანიჭოთ, ასევე არ ვისაუბროთ პოზიტიური სამართლის ღირსეულ წარმომადგენლებზე, ოსტინზე და ბენტამზე. ნუ ოსტინი, როგორც მოგეხსენებათ, ის კლასიკური წარმომადგენელი იყო პოზიტიური სამართლის, რომელიც ფაქტობრივად პირველი საუბრობს სუვერენზე, რომელიც ავალდებულებს ნებისმიერ მოქალაქეს შეასრულოს ის ბრძანება, რასაც სუვერენი გასცემს, და სწორედ ამ იდეიდან გამომდინარე ცდილობს ის უკვე გამიჩნოს ერთმანეთისგან, რომელი ბრძანება არის მაგალითად სამართლებრივი და რომელი ბრძანება არა. ამის გამიჩნა, ვინაიდან საკმაოდ რთული იყო, სწორედ ამის კრიტიკით იწყებს თავის მოღვაწეობას ჰარტი, რომელიც, როგორც მოგეხსენებათ, იყო ოქსფორდის უნივერსიტეტის ერთ-ერთი წამყვანი პროფესორი და საბოლოოდ სწორედ ჰარტიდან იწყება ის სამართლის ფილოსოფიური აზროვნება, რაც რეალურად უნდა ემსახურებოდეს სამართლის განვითარებას. ანუ ის თქმა მითა, როგორც მოგეხსენებათ, პოზიტიური სამართალი ეს არის საკმაოდ ჩაკეტილი სივრცე, იმიტომ რომ მით უმეტებს ყიფე პოზიტივიზმში, როდესაც ფაქტობრივად კანონები გახდა ბორკილები მოსამართლეებისთვის და ალბათ დღესაც სამწუხაროდ, დღესაც ხშირად გაგუკია ესეთი გამოთქვა, რომ მოსამართლეებს შინაგანი წმენით სურდათ და ფიქრობდნენ, რომ უნდა მიიღოთ სხვა გადაწყვეტილება, მაგრამ ვინაიდან კანონმდებლობა ასეთი, მათ სხვა გზა არ ქონათ. აი ეს მყიფე პოზიტივისტური გაგება, რაც რეალურად რისი რეალური ფუძემდებელი შეიძლება იყოს ჰანს კელზენის თავის სამართლის წმინდა თეორიაში, უკვე ჰარტთან ცოტა სახეცვლადობით გვევლინება რა გაგებით, რომ სწორედ ჰარტმა დაიწყო პირველად მორალის მინიმალური სტანდარტის შემოტანა სამართალში და მან სწორედ ოსტინის კრიტიკით დაიწყო მოღვაწეობა და თქვა, რომ აუცილებელია სამართალში შემოტანი იქნეს მორალის მინიმალური სტანდარტი, რათა, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, სამართლებრივი და არასამართლებრივი ბრძანებები ერთმანეთისგან იქნეს გამიჩნული. ანუ ფაქტობრივად, ვინაიდან მორალური ი პრინციპის შემოტანაზე საუბრობთ, თქო, აქ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჰარტი წარმომადგენელია უფრო ნეოპოზიტივისტური სამართლის, ანუ ის აბსოლუტურად პოზიტივისტი მეცნიერია, უბრალოდ საუბრისას მას სურს, რომ შემოიტანოს მინიმალური ბუნებით სამართლებრივი ელემენტი, რათა პოზიტიური სამართლებრივი ბორკილები მოხსნას მოსამართლეს. რა თქმა უნდა, ის მსჯელობისას ამაზე შორს არ მიდის, იმიტომ რომ ეს უკვე დიდი განაცხადია ამ პერიოდისთვის და აი სწორედ მისი შემდეგი მეცნიერი, რომელზეც დღეს ყველაზე მეც ვისაუბრებთ, კერძოდ დორკინზე, რომელმაც ის ჩაანაცვლა სწორედ ოქსფორდის უნივერსიტეტში, აბსოლუტურად თავდაყირა აყენებს სამართლის ფილოსოფიას და იგი ფაქტობრივად აყენებს თეზას, რომლის საფუძველზეც მოსამართლეებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ აბსოლუტურად სამართლიანი გადაწყვეტილება მაშინ, როდესაც ეს სამართლიანი გადაწყვეტილება წინააღმდეგობაში მოვა კანონმდებლობასთან.
ეს პროცედურა ახლა მოგეხსენებათ, რომ ვინაიდან ყველანი თანხდებით, რომ სამართლებრივი სახელმწიფოს და ასევე დემოკრატიული სახელმწიფოს ძირითადი საფუძველი არის მონტესკისეული ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, გარკვეულწილად შესაძლებელია ამასთან მოსულიყო წინამდებობაში. ამიტომ დორკინი, როდესაც იწყებს საუბარს იმაზე, რომ მოსამართლემ ვალდებულია მოიძიოს აბსოლუტურად ის სამართლის პრინციპი, რომელი პრინციპიდანაც გამომდინარე ფაქტობრივად აგებულია კონკრეტული სამართლებრივი ნორმები და სწორედ ამ პრინციპიდან გამომდინარე მიიღოს ეს კონკრეტული გადაწყვეტილება. რაც გულისხმობს ახლა პრინციპის მოძიება. თორკინი აყენებს ესეთ თეზას: სამართალს აქვს აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხის გაცემის უნარი. თუ ჩვენ რაიმე პასუხს ვერ პოულობთ სამართალში, ეს არის ჩვენი პრობლემა და არა სამართლის. შესაბამისად, სწორედ ამ იდეიდან გამომდინარე რონალდ დორკინი ცალსახად რჩება სამართლის სფეროში და იგი არ არღვევს ხელისუფლების დანაწილების პრინციპს. მოსამართლეს, რომელიც ფაქტობრივად იპოვის სამართლის პრინციპს, რომელიც რიგ შემთხვევაში შესაძლებელია წინამდებობაში მოდიოდეს კონკრეტულ ნორმასთან, მაგრამ პასუხობდეს უმთავრეს ღირებულებას, კერძოდ ადამიანს, და შესაბამისად ადამიანის იმისათვის, რომ ადამიანი როგორც თავარი ღირებულება იქნეს დაცული, ამისთვის თავარია იქნეს სამართლიანი გადაწყვეტილება მიღებული, მოსამართლეს არათუ უფლება, არამედ ვალდებულება აქვს, რომ მოძებნოს პრინციპი, რომელზე პრინციპის დაყრდნობითაც მიიღებს გადაწყვეტილებას. აი ასეთ მოსამართლეს რონალდ დორკინი უწოდებს ეგრეთ წოდებულ ჰერკულეს მოსამართლეს. და მიიჩნევს, რომ ჰერკულეს მოსამართლე უნდა იყოს ერთი მხრივ ძალიან განათლებული, რათა მან შეძლოს და ეს პრინციპი დაინახოს კონკრეტულ სამართლებრივ ნორმასთან მიმართებით, ხოლო მეორე მხრივ აუცილებლად ის უნდა იყოს გაბედული. გაბედული თვალსაზრისით, რომ შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადად საიდან მოდის სამართლიანობის იდეას და საიდან მოდის ამ იდეის გაგება, იმიტომ რომ საბოლოოდ სამართლიანობა ისე გამოდის ხოლმე რომ უმცირესობის მხარეს უფრო და ვიდრე უმრავლესობის მხარეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ თქვენამდე სასამართლო პრაქტიკასაც ვნახავთ, რომ უმრავლესობა მიყვება ისევ მყიფე პოზიტივისტურ სამართლებრივ გაგებას და სამწუხაროდ აი ჰერკულესი მოსამართლე თურკინისეული გაგებით გაცილებით ნაკლები გვეოვნება ჩვენ სასამართლო გადაწყვეტილებას და ამიტომ მათ უწევს ერთი მხრივ იყვნენ ძალიან განათლებულები და მეორე მხრივ უწევთ იყვნენ ძალიან გაბედულები, იმიტომ რომ ისინი არიან უმცირესობაში, ხოლო უმცირესობა ცალსახად სამართლიანობა ცალსახად სწორედ უმცირესობის ხარეს დგას. ამ საკითხთან მიმართებით აქვს ძალიან საინტერესო სტატია გამოქვეყნებული რონალდ დორკის სახელწოდებით „რთული შემთხვევები“. ძალიან კარგი სიახლეა ის, რომ რთული შემთხვევები ითარგმნა, შეიძლება უკვე გამოიცა კიდევაც ან გამოცემის პროცესშია და ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ წაიკითხოთ. რას ამბობს დორკინი რთულ შემთხვევებთან მიმართებით? სასამართლო და კერძოდ მოსამართლე კონკრეტული თავის გადაწყვეტისას შეიძლება დადგეს გარკვეული დილემის წინაშე. და დილემა შეიძლება იყოს ის: ერთის მხრივ შეიძლება ეს დილემა აღმოჩნდეს ის, რომ მაგალითად, როდესაც კონკრეტული საკითხი აქვს მოსამართლეს გადასაწყვეტი, ეგრეთ წოდებულ სუბსუმციის პროცესასაც ეძახიან, ფიზიკურად არ არსებობდეს სამართალში ნორმა, რომელიც საფუძველზესაც გადაწყდება კონკრეტული სამართლებრივი დავა. აი სწორედ ასეთ შემთხვევაში მოსამართლეს უწევს და ასევე თქვენ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი სამართლიანი სასამართლოს პრინციპი არის ის, რომ სასამართლო ჩვენ ვერ გვეტყვის საქმის განხილვაზე უარს იმ მოტივით, რომ არ არსებობს კონკრეტული ნორმა ამ კონკრეტული საკითხის გადასაწყვეტად. შესაბამისად, ჰერკულეს მოსამართლეს, ისევ დორკინისეული გაგებით, მოუწევს მოძებნოს სამართლის პრინციპი, რომელიც პრინციპიდან გამომდინარე ის შექმნის ახალ კანონს. აქვე დორკინი ამბობს, რომ ასეთი პრინციპიდან გამომდინარე მიღებული გადაწყვეტილებით ის ქმნის არა ახალ სამართლებრივ ნორმას, არამედ რჩება სამართლის გაგებაში და უბრალოდ იყენებს იმ პრინციპს, რომელიც პრინციპიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძნელად დასანახი იყო თუნდაც მხარეებისთვის. და მეორე შემთხვევას განიხილავს ასევე დორკინი, როდესაც ფაქტობრივად არსებობს ნორმა, რომელიც არეგულირებს კონკრეტული შემთხვევის გადაწყვეტას, თუმცა ეს ნორმა წინამდებობაში მოდის იმ სამართლის პრინციპთან, რა პრინციპიც სახეზე გვაქვს. სწორედ ამიტომ ამ პრინციპს ეგრეთ წოდებულ კონტლეგალ პრინციპსაც უწოდებს დორკინი და ამბობს, რომ ორივე შემთხვევაში მოსამართლე ვალდებულია, რომ გადაწყვეტილება მიიღოს სწორედ პრინციპიდან გამომდინარე და მან უპირატესობა არ მიაყენოს ნორმის გამოყენებას, იმიტომ რომ ის მარტივადაც ამბობს, რომ ნორმად შემოქმედება ეს ფაქტობრივად ტექნიკური საკითხია და მოგეხსენებათ, თუნდაც ჯერ კიდევ ნიკო ნიკოლაძე თავის თხზულებათა კრებულში ამბობს, რომ ცხოვრება ქმნის კანონს და არა კანონი ცხოვრებას. შესაბამისად,
ცხოვრება ყოველთვის წინ უსწრებს კანონშემოქმედებას და ამ ნაწილში კანონი მას ვერასდროს ვერ დაეწევა. ამიტომაც რომ თავისუფალი სივრცეები არ დარჩეს, აუცილებელია ის პრინციპი, რა პრინციპით სამართლის არსებობის დღიდან აბსოლუტურად ყოველთვის ერთი და იგივე იყო და პრინციპები არ იცვლება, ამიტომ რომ პრინციპი წარმოადგენს ღირებულებას, რომელიც მიმართულია მთავარი სიკეთის დაცვისკენ, ადამიანისკენ. შესაბამისად, ეს სვეტი ვერ შეიცვლება. აი სწორედ ამ ძირითადი ღირებულების დანახვის მთავარი ფუნქცია ენიჭება ჰერკულეს მოსამართლესაც. ვინაიდან ჯერ თეოლოგიაზე საუბრობთ, არ შეიძლება ამ საკითხის საუბრისას არ მოვიხმოთ ასევე სამართლებრივი რეალიზმის ფუძემდებელი, იმიტომ რომ სამართლებრივი რეალიზმი კიდევ უფრო შორს მიდის, ვიდრე დორკინის ფილოსოფია და ის ამბობს, რომ დაეშექმნას მოსამართლემ ახალი ნორმა, თუ ეს აუცილებელია თავი ღირებულების დაცვისთვის. საინტერესოა ამ საკითხთან მიმართებით ის, რომ კლასიკური რეალიზმის ფუძემდებელი და წარმომადგენელი ჰოლმსი ეწინააღმდეგება ერთის მხრივ ოსტინის თეორიასაც, ანუ ამ სუვერენის იდეასაც, მეორე მხრივ ეწინააღმდეგება მორალური საფუძვლებით გადაწყვეტილებების მიღებას და ის კაცრად ფიქრობს, რომ გამიჯნული უნდა იქნეს მოსამართლის მორალური შეგრძნებები და ობიექტური გარემოებები ერთმანეთისგან, ასევე რა თქმა უნდა ის ეწინააღმდეგება კეზენის ფილოსოფიასაც, მაგრამ ფაქტობრივად ბოლოს მაინც ამბობს, რომ სამართალი ეს არის შინაგანი მორალურობის გარეგამოხატულება და ამიტომაც არის, რომ სამართალი დგას უფრო კანტისეული იდეაზე. მოგეხსენებათ, რომ კანტისეული იდეა ეს არის კატეგორიული იმპერატივის იდეა, რაც შინაგან მორალური კანონების მთელ იერარქიას გულისხმობს და არა მაგალითად ნაპოლეონზე. აი ამ სიტყვებიდან გამომდინარე, ჰოლსმა ფაქტობრივად შესაძლებლობა მოგცა იმისა, რომ თუ მაგალითად მოსამართლე თვლის, რომ კონკრეტული საკითხის გადასაწყვეტად იმისათვის, რომ თავი ღირებულება იქნას დაცული, აუცილებელი ახალი ნორმის შექმნაც, ჰომსის ფილოსოფია ამის აბსოლუტურ შესაძლებლობას გვაძლევს. და ის თვლის, რომ თუ კი მაგალითად მოსამართლეს სურს, რომ მიიღოს აბსოლუტურად სამართლიანი გადაწყვეტილება, და ეს შექმნას მან ახალი ნორმაც და ამ ნორმიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება. აი ამ საკითხთან მიმართებით ჰომსი ოღონ ცალსახად ამბობს, რომ ეს საკმაოდ საშიში პროცესია, იმიტომ რომ როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, პირდაპირ გადის ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე და თუ ჩვენ ასე ხისტად მოვეყრებით ხელისუფლების დანაწილების პრინციპს, მაშინ უშუალოდ შევარკებთ დემოკრატიულ ინსტიტუტებს და ეს ფაქტობრივად დაუშვებელია. ამიტომაც ამბობს ჰომსი, რომ ამ დროს მოსამართლე ვალდებულია, რომ ერთმანეთისგან კაცრად გამიჯნოს პოლიტიკა და სამართალი. ერთადერთი რა ქვენაგზობითაც არ შეუძლია მოსამართლეს, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, ეს არის პოლიტიკური ქვენაგზნობა, იმიტომ რომ პოლიტიკა არ არის მოსამართლის განსახვირული საკითხი, პოლიტიკა ეს არის პოლიტიკოსების საკითხი და არ შეიძლება რომ პოლიტიკური მიზნები მიღწეული იქნეს სასამართლო გადაწყვეტილებების მიღების მიზნით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჰომსი როგორც მოგეხსენებათ, იყო ამერიკის უზენაესი სასამართლოს მოსამართლე და ფაქტობრივად მისმა გადაწყვეტილებებმა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან პრინციპს ჩაუყარა საფუძველი. მოგეხსენებათ, რომ ამ პერიოდში ამერიკის პრეზიდენტი იყო რუზველტი, რომელმაც ახალი კურსი განახორციელა პოლიტიკაში, ასევე ეკონომიკაში, რომელსაც აბსოლუტურად არ იზიარებდა ჰომსი, როგორც ამერიკის მოქალაქე და აკრიტიკებდა ამ კურსს, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ამ საკითხის განხილვა დაევალა ამერიკის უზენაეს სასამართლოს და დამდგარი იყო საკითხი, რამდენად იყო კონსტიტუციური ახალი კურსის შესახებ კონკრეტული ნორმების მიღებისა. აი სწორედ ამ მსჯელობისას ჰომსმა ცალსახად განმარტა, რომ ეს საკითხი აბსოლუტურად ცდება სამართლის განხილვის სფეროს, ეს არის პოლიტიკის ნაწილი და შესაბამისად სასამართლოს არ აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკის განხორციელებაში. და მიუხედავად იმისა, რომ ჰომსი პირობითად და პიროვნულად აბსოლუტურად ეწინააღმდეგებოდა ახალ კურსს, მან არ მიიღო გადაწყვეტილება ამ საკითხთან მიმართებით და პირდაპირ თქვა, რომ ასეთ შემთხვევაში სასამართლოს იურისდიქციის ფარგლებში საერთოდ არ ექცევა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. ფაქტობრივად მან ამით საფუძველი ჩაუყარა სასამართლო თვითშეზღუდვის დოქტრინას და დაავალა ფაქტობრივად მოსამართლეებს, რომ როდესაც ისინი მიიღებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, კარგად დარწმუნდნენ, რამდენად ექცევიან ისინი სამართლის სფეროში, რამდენად რჩებიან სამართლის სფეროში და ხუ არ გადადიან ისეთ მომიჯნავე დარგებში, როგორც მაგალითად არის
პოლიტიკა. მე განსახავს საუბრო პოლიტიკურ მეცნიერებებზე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიაზროთ ერთი რამ, რომ აი კელზენის შესანიშნავი იდეა ხო, სამართლის წმინდა თეორია, რომელიც წმინდათა წმინდა და უნდა გავრიცხოთ ყველაფრისაგან, მიუღწევადია დღეს და გაუმართლებელიც, იმიტომ რომ თუ სამართალს ჩვენ არ განვიხილავთ, მაგალითად პოლიტიკურ მეცნიერებებთან ერთად, არ განვიხილავთ სოციოლოგიურ მეცნიერებებთან ერთად, მაშინ სამართალი იქნება მკვდარი. მაშინ როდესაც ის ყველაზე ცოცხალი უნდა იყოს. სამართალი ეს არ არის, ეს უფრო ინტერდისციპლინური დარგია, რომელიც ძალიან ბევრ ასპექტში მოითხოვს მუშაობას. აგერ გუშინ კონსტიტუციის 10 წელს თავის ვიზეიმეთ, კონსტიტუციის მთავარი ფუნქციაც არის რა, ყველაფერთან ერთად იგი უნდა იყოს სოციალური გამაერთიანებლობების ფუნქციას უნდა, აი მაქს ვებერის იდეა რაც არის. ის აუცილებლად საზოგადოებაში ერთიანობის სიმბოლო უნდა იყოს. რამაც რეალურად ხო ამერიკის კონსტიტუციამ რა როლი შეასრულა, აბსოლუტურად გაერთიანა მთელი ამერიკა. და ასევე ძალიან საინტერესოა ევროპაში, ევროპის მაგალითს რა ვიყოთ, საფრანგეთის სამოქალაქო კოდექსი ნაპოლეონის, რომელმაც ასევე გაერთიანა მთელი საფრანგეთი. მოგეხსენებათ ამ პერიოდში როგორ დაპირისპირება მიდიოდა საფრანგეთში და სწორედ ამ კოდექსმა ითავა ის, რომ გამაერთიანებელი გახდა მთელი საზოგადოებაც. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფუნქცია ჩვენმა კონსტიტუციამ, ახლა იგი 95 წლის კონსტიტუციას თუ მივიღებთ, სამწუხაროდ მიღებული იქნა ის რედაქცია, რომელი რედაქციაც საერთოდ არ მუშავდებოდა საკონსტიტუციო კომისიაში, ბოლო დღეებში შეიცვალა აბსოლუტურად და იმის მაგივრად, რომ ის პრობლემები, რაც იმ დროს ქვეყანაში იდგა, ჩაეხშო პირიქით, კიდე უფრო მეტი პრობლემის წარმოქმნელი გახდა და კიდე უფრო მეტ დაპირისპირება შეუწყო ხელი საკუთარ საზოგადოებაში. შესაბამისად, თუ ჩვენ განვიხილავთ კონსტიტუციას როგორც მხოლოდ სამართლებრივ დოკუმენტს, ასეთ შემთხვევაში მას ნაკლი არ აქვს. თქვენ ჩვენ კონსტიტუციასაც არანაირი ნაკლი არ აქვს როგორც სამართლებრივ დოკუმენტს, მაგრამ როგორც პოლიტიკურ დოკუმენტს მას ძალიან დიდი ნაკლი აქვს, იმიტომ რომ იგი რეალურად ვერ მოქმედებს და რეალურად ვერ ასრულებს აი მაქს ვებერისეულ იდეას, რომ გაერთიანოს მთელი საზოგადოება. ამიტომ სამართლის განხორციელების პროცესში ჩვენ აუცილებლად უნდა მოვისხმოთ გვერდზე მდგომი დარგებით და სამართალი გამიქვიოთ როგორც ინტერდისციპლინური დარგი. ასეთ შემთხვევაში სამართალი აუცილებლად გაცოცხლდება. ცოცხალი სამართლის იდეაზე კი დგას თლიანად სამართლებრივი სახელმწიფოს იდეაც, ხო, იმიტომ რომ თუ სამართალი მკვდარია და ნდობა არ აქვს ჩვენ სასამართლო ხელისუფლების მიმართ, თუნდაც ის ობიექტურად ახორციელებდეს სამართლიან მართლმსაჯულებას, აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ფაქტობრივად საზოგადოების მმართველობა იქნება ძალიან დაბალი და ამით ვერ იქნება მიღწეული ის დემოკრატიული მიზნები და დემოკრატიულ მიზნებზეც დგას ზოგადად ჩვენი თანამედროვე ევროპული ღირებულებები. ამ საკითხთან მიმართებით საინტერესოა ისიც, რომ მახსენდება, აი, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იდეოლოგიაზე, ხო, ეს უკანასკნელი არის ცალსახად იდეოლოგია, ძალიან ძლიერად განსაზღვრავს იდეოლოგიის ფარგლებში მოღვაწე ადამიანების ფსიქიკას. აი მაგალითად რომ მოვიყვანოთ სოკრატე, რომელიც აწამეს, ნუ მოკლეს, თავი მოაკლევინეს იმის გამო, რომ იგი მაგალითად გმობდა ცრუ ღმერთებს, ამის მიუხედავთ იმისა, რომ ცხოვრობდა საზოგადოებაში, რომელიც უკვე აბსოლუტურად წარმართული, სიკვდილის წინ თავის მოწაფეებს თხოვს, რომ ქათამი შეწირონ ყურანობის ქალღმერთს ესკულაპეს, თუ სწორად მახსოვს ის სახელი ასეთ იყო, ესკულაპე იყო აპოლონის ქალიშვილი ქალღმერთი, რომელსაც შეეძლო კვდრების გაცოცხლება. მიუხედავთ იმისა, რომ სოკრატე გაცდა საკუთარ საზოგადოებას, დინაიდან საზოგადოების იდეოლოგია იყო ასეთი წარმართული, ეს შედეგი სოკრატის მიუხედავად განსხვავებულ ფილოსოფიაში მაინც იგრძნობოდა. შესაბამისად, იმის თქმა მინდა, რომ ისეთ უმცირესობაშია დღესაც მაგალითად დორკინისეული სამართლის ფილოსოფია, რომ ძალიან რთულია ხშირად ამ ბორკილებიდან გამოხსნა და ამ ბორკილების მოხსნა. მიუხედავად ამისა, მე სპეციალურად მოვიძიე და საკმაოდ ცნობილი кейსებიც არის, ის кейსები, რომელსაც ახლა ჩვენ განვიხილავთ. პირველი кейსი, რომელიც დორკინსაც აქვს განხილული თურ შემთხვევებში, დავიწყოთ იმით, ეს არის ცნობილი ამერიკული кейსი, რომელსაც ქვია რიქსი პალმერის წინააღმდეგ. кейსი შინასობრივად არის მარტივი, იმდენად რამდენადაც იყო ერთი ოჯახი, სადაც ცხოვრობდა ბაბუა და შვილიშვილი. და გადაწყვიტა, რომ ბაბუა მანდერზით მთელი ქონება დაუტოვა შვილიშვილს. შვილიშვილი ვერ ითმენს და სანამ ბაბუა ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვლება, კლავს ბაბუას. შესაბამისად, სასამართლო დგება გარკვეული დილემის წინაშე და რა არის ეს დილემა? და მოგეხსენებათ, ეს არის პერიოდი, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაძლებელია სამოქალაქო საქმეს და სისხლსამართლებრივ საქმეს ერთი და იმავე მოსამართლემ განიხილოს.
მოსამართლეს უწევს ჯელობა. თუ ის იმ ჯელოს წმინდა პოზიტურ სამართლებრივი გაგებით, როგორც დღეს ჩვენ ვჯელობთ სამწუხაროდ ჩვენ ქართულ სამართლებრივ რეალობაში, მაშინ მოსამართლემ სისხლის სამართლებრივად და სისხლის სამართლებრივი წესით უნდა დასაჯოს შვილიშვილი, ხოლო კერძო სამართლებრივი გაგებით მან ქონება უნდა მისცეს შვილიშვილს, იმიტომ რომ არსებობს ანდერძი. ალბათ დამერწმუნებით ყველანი რომ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა სამართლებრივი, მაგრამ აბსოლუტურად წინამდებობაში მოვიდოდა თავად ღირებულებასთან. გამოვიდოდა ის რომ შვილიშვილმა რომელმაც აბსოლუტურად სამართლებრივად და მორალურად ადამიანურად გასაკიცხი ქმედება ჩაიდინა, ამის მიუხედავად ის მაინც მიიღებდა ქონებას. შესაბამისად მოსამართლეს მოუწია სჯელობა, რომელიც გამომდინარეობდა არა სამართლებრივი ნორმებიდან, არამედ უშუალოდ სამართლის პრინციპებიდან და ძალიან საინტერესო გარემოებებს უცხოს აქ მოსამართლე ხას. მაგალითად, რა არის საფუძველი იმისა, რომ მაგალითად ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს თავი ადამიანის საკუთრების წინამდებ მიმართული დანაშაულებებისა. იდეა ამ თავის არის ძალიან მარტივი. ის რომ არ შეიძლება ერთ ადამიანმა მეორე ადამიანის ქონება მიითვისოს არ ადამიანური და სამართლებრივად გასაკიცხი ქმედები. ის რომ ჩვენ უშუალოდ ჩამოთვლილი გვაქვს აჩაღობა, ქურდობა, ძარცვა, მითვისება, გაპლანვა, ეს ტექნიკური ნაწილია მხოლოდ ამ პრინციპიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თუ მაგალითად განვითარდება კიდევ საზოგადოება და მოიგონებს ისეთ ვერაგზას, რომ მან მიითვისოს სხვისი გონება, მაშინ რა თქმა უნდა როგორც უკვე აღვნიშნეთ, ცხოვრება წინ უსწრებს კანონს და კანონსაც მოუწევს, რომ დაეციოს ცხოვრებას და მიიღოს კიდევ ახალი მუხლი, რომელიც იმ კონკრეტულ შემთხვევას დარეგულირებს. მაგრამ ასეთ კონკრეტულ შემთხვევაში, შესაძლოა ჩვენ არ გვაქვს ეს კონკრეტული ნორმა უკვე მიღებული, სასამართლომ უნდა განმარტოს. რა არის მიზანი უშუალოდ იმისა, რომ ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსი ჯით ასეთ გასაკიც ქმედებას. აი სწორედ მოსამართლემ ამ ნაწილით იბრძოლა და თქვა, რომ პრინციპი არის ის, რომ არ შეიძლება ადამიანმა მიითვისოს მეორე ადამიანის ქონება. სხვა ყველაფერი ეს არის ტექნიკის ნაწილი. სხვა ყველაფერი ეს არის უბრალოდ კანონ შემოქმედებითობის ჩვეულებრივი ფორმალური მხარე, რომელიც ფიზიკურად ვერ გათვლის ყველა იმ ნიუანსს, რაც შესაძლებელია მომავალში ადამიანების თავს განხორციელდეს. სწორედ ამიტომ სასამართლომ ძალიან მარტივად ფაქტობრივად კონტრლეგალ პრინციპით, იმიტომ რომ კანონსაწინააღმდეგო გადაწყვეტილებით მიიღო გადაწყვეტილება და სამართლის პრინციპზე დაყრდნობით თქვა, რომ არ შეიძლება შვილიშვილმა მიიღოს ქონება, იმიტომ რომ მან დაარღვია მთავარი პრინციპი, რაზეც დგას უშუალოდ სისხლის სამართლებრივი ნორმები, ის რომ ადამიანის საკუთრება არაკანონიერი ხელყოფისგან უნდა იყოს ცალსახად დაცული. ეს გადაწყვეტილება კლასიკური მაგალითია იმისა, რომ რთულ შემთხვევაში მოსამართლეს მოუწია ერთი მხრივ წასულიყო ჩაკეტილი პოზიტიური სამართლის წინააღმდეგ და მეორე მხრივ ემსჯელა ისე, რომ მისი ნამსჯელი რთულად გაუქმებულიყო ზემდგომ ინსტანციაში. ფაქტობრივად მინდა გითხრათ, რომ თუკი სტატისტიკას გადავხედავთ, ასეთი გადაწყვეტილებები ვერ საჩივრდება, იმიტომ რომ იმდენად სამაგიდო გადაწყვეტილებებს წარმოადგენს, რომ მთელი სამართლის არსი ისახება ასეთი გადაწყვეტილებების წაკითხვისას და ძალიან რთული ხდება ხოლმე, რომ ზედგომა სასამართლომ რაიმე განსხვავებული დაწეროს და არგუმენტით ის, რომ მაგალითად ეს გადაწყვეტილება ეწინამდებოდა კანონს, უბრალოდ გამოჩნდება ის, რომ სასამართლოს არ ესმის უშუალოდ სამართლის იდეა რა არის. მე ეს უბრალოდ კლასიკური кейსია, როდესაც საუბრობთ რთულ შემთხვევაში, სხვა кейსებს, რომელსაც შემოგთავაზებ, შეგრებულად ავიღე ქართული მართსაჯულებიდან, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაერთი ჰერკულესი მოსამართლე ყავს, თუ კი ამ საკითხზე ვინმე დაიწყებდა რამდენიმე წლის წინ ძიებას, მას შესაძლებელი იქნებოდა ვერ მოეძებნა ვერცერთი მსგავსი გადაწყვეტილება, მაგრამ დღესდღეობით ეს ტენდენცია მზარდია, რაც ძალიან დასაფასებელია და მეტყველებს ცალკეული მოსამართლების გამბედაობაზე და მაღალ კვალიფიციურობაზე. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო საქმე, რომელსაც ახლა განვიხილავთ, ეს არის კვერცხუჯრედის საქმე. მოკლედ რო ვთქვა, რას ეხებოდა უშუალოდ ეს кейსი? ეს кейსი ეხებოდა იმას, რომ ცოლ-ქმარი, რომლებიც იმყოფებოდნენ რეგისტრირებულ ქორწინებაში, გადაწყვიტეს, რომ კვერცხუჯრედი გაენაყოფიერებინათ და შემდეგ გაეყინათ. მოგეხსენებათ, რომ ამის შესაძლებლობას მეცნიერება იძლევა და ფაქტობრივად მათ შეინახეს უკვე განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, რათა რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც მათ სურვილი ექნებოდათ, ბავშვი გაეჩინათ. მოხდა ისე, რომ რამდენიმე წლის შემდეგ ამ გადაწყვეტილების მიღებიდან ცოლ-ქმარ შორის მოხდა გარკვეული პრობლემები და შესაბამისად ისინი დაშორდნენ. ამ დაშორების შემდეგაც სამწუხაროდ
ალბატონს მოუწია ისეთი ოპერაციის გაკეთება, რაც ფაქტობრივად ყველანაირ რესურს უკარგავდა იმისა, რომ შემდგომში მას ბავში გაეჩინა და ასეთი ჩარევის შემდეგ გაახსენდა, რომ არსებობდა გაყინული განაყოფილებული კვერცხუჯრედი. სწორედ ამიტომ მან მოინდომა ამ კვერცხუჯრედისგან გაეჩინა ბავში. ამასობაში მის ყოფილ მეუღლეს უკვე ყავდა სხვა ოჯახი, რომელიც აღმოჩნდა წინამდეგი, რომ ეს ბავში გაჩენილიყო. თავი მივიდა სასამართლომდე. სასამართლო დადგა ძალიან საინტერესო დილემის წინაშე, იმიტომ რომ მას ერთი მსხვრი უნდა ემსჯელა დედის უფლებაზე, რომ ადამიანის უფლება გახდეს დედა და მეორე მსხვრი უნდა ემსჯელა მამის უფლებაზე, რომ მამის უფლება არ გახდეს მამა. მოგეხსენებათ, რომ ამ დილემას კანონმდებლობა პირდაპირ არ ჭრის და ჩვენ ვერ მოვიძებთ ვერც ერთ ნორმას, სადაც ნახავთ თუ რომელი კონსტიტუციით დაცული უფლება, იმიტომ რომ ორიენტირდება განვითარების თავისუფლებაში, აგემატება მეორეს. ამიტომაც მოსამართლეს უწევდა და ეს იყო კლასიკური მაგალითი იმისა, რომ არ არსებობდა ნორმა, რომელიც დარეგულირებოდა აღნიშნული სიტუაცია. სასამართლოს მოუწია მსჯელობა მიეღო გადაწყვეტილება ისე, რომ დაეცა უფრო მეტი სიკეთე. შესაბამისად ძალიან საინტერესოდ განავითარა მსჯელობა სასამართლომ და ფაქტობრივად გადამწყვეტი ამ დავაში გახდა ის, რომ ქალს აღარ შეეძლო და ის იყო უკანასკნელი შანსი, რომ მისთვის გამხდარიყო, მისთვის რომ ის გამხდარიყო დედა. სწორედ ამიტომ სასამართლოს მიზნიდან გამომდინარე მოსამართლემ თქვა, რომ მართალია მამის უფლებაც აბსოლუტურად დაცული უფლება რო არ გახდეს მამა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვინაიდან შობლად გახდომის უფლება, ეს ყველაზე დიდი ბედნიერება ადამიანისათვის და არ შეიძლება ეს უფლება მას წაერთვას, მიიჩნია რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კონკრეტული ადამიანის უფლება რო გამხდარიყო დედა გაცილებით უფრო მაღალი ლეგიტიმურობის იყო. ძალიან საინტერესო გადაწყვეტილების შემდეგ ალბათ დამითანხმებით, რომ თუ შემდეგ შეზბავში გაჩნდებოდა და მიმართავდა სასამართლოს და დედა მიმართავდა სასამართლოს და მოითხოვდა ალიმენტს, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებდა შემდეგ სასამართლო, იმიტომ რომ ეს შემთხვევაც იქნებოდა კლასიკურად რთული შემთხვევა და შეიძლება ვიხილოთ კიდევაც, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხნის გადაწყვეტილება არ არის, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. საინტერესო ასევე ერთ-ერთი საქმე, რომელიც ეხება შემთხვევას, როდესაც საქართველოს მოქალაქე ქალბატონი გათხოვდა ინდოეთის მოქალაქეზე. ინდოეთში ტრადიციის თანახმად აუცილებელია, რომ ბავში, რომელიც გაჩნდება, მას ჩაეწეროს რამდენიმე სახელი სახელის გრაფაში და რამდენიმე გვარი გვარის გრაფაში. რა თქმა უნდა, ამაზე ამ მოთხოვნით, როდესაც მიმართეს რეესტრესმა უარი განაცხადა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ შესაძლებელია მხოლოდ ორი სახელის და ერთი გვარის, ან პირიქით ერთი სახელის და ორი გვარის ჩაწერა პასპორტში და რეესტრმა ამ მოტივით სწორედ განცხადებლებს უთხრა უარი. საქმე მივიდა სასამართლოში და სასამართლოს მოუწია მსჯელობამ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ აღნიშნული მოთხოვნა დაკმაყოფილდეს. ამ ნაწილთან მიმართებით სასამართლომ იმსჯელა პრინციპზე და თქვა, რა არის იმის მიზანი, რომ ჩვენ ზოგადად პირადობაში უნდა გვეწეროს სახელი და გვარი. აქედან გამომდინარე სასამართლომ თქვა, რომ ამას მხოლოდ ერთადერთი სამართლებრივი დატვირთვა აქვს და ეს სამართლები დატვირთვა არის ის, რომ მოხდეს ადამიანების იდენტიფიცირება. ხოლო ის, რომ კანონით შეზღუდულია კონკრეტული რაოდენობა სახელის და გვარის ჩაწერისა, ეს არის მხოლოდ იმიტომ, რომ გამარტივდეს და არ მოხდეს გაძნელება იმისა, რომ რამდენიმე სახელი და რამდენიმე გვარი არ იქნეს ჩაწერილი პირადობაში, იმიტომ რომ ეს პროცედურულ პრობლემებს წარმოშობს. შესაბამისად სასამართლომ თქვა, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული ნორმის მიზანი, რომელიც ზღუდავს სახელის და გვარის რაოდენობას, არის მხოლოდ ტექნიკური ნაწილი. ასევე მეორე მხარეს აწონა სიკეთე და სასამართლო მიიჩნია, რომ მეორე მხარეს დგას საკითხი, რომელიც არის ტრადიცია, რომელიც არის თუნდაც ოჯახის ტრადიცია, თუნდაც წარმომავლობის ტრადიცია და შესაბამისად ამ ორი სიკეთის თანაზომიერებით სასამართლო მიიჩნია, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ არ შეიძლება, რომ ტექნიკური ნაწილის გამო უარი უთხრათ გამცხადებლებს, რომ მათ შეასრულონ ის ტრადიცია, რა ტრადიციაზეც დგას ზოგადად მათი ოჯახი თუ მათი წარმომავლობა. ამიტომ სასამართლომ მიიღო აბსოლუტურად კანონსაწინამდებო გადაწყვეტილება და დააკმაყოფილა გამცხადებლების მოთხოვნა, რომ მათ ჩაწეროდათ რამდენიმე სახელი და რამდენიმე გვარი. მოგეხსენებათ ისიც, რომ ალბათ სამოქალაქო და ადმინისტრაციულ დავებში ასეთი ქმედებების განხორციელება გაცილებით მარტივია და არ არის იმდენად
ჩული იმიტომ რომ დაცულ სიკეთეს მაინც წარმოადგენს ერთი მხრივ ან ქონება მეორეს მხრივ სახელმწიფო ინტერესი ერთის დათმობას და მეორეს დათმობას ალბათ უფრო მარტივია ვიდრე მაგალითად თავისუფლების და სიცოცხლის სწორედ ამიტომ ცოტა რთულად დგას საკითხი მაგალითად როდესაც იხილება სისხლის სამართლებრივი დავები ამის მიუხედავად ჩვენ სისხლის სამართალშიც გვაქვს ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებებიც რომელიც კლასიკურად რთულ შემთხვევას წარმოადგენს ერთ-ერთი ასეთი საკითხი იყო როდესაც მაგალითად განიხილებოდა აღკვეთი ღონისძიება არსებით განხილვაზე. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი პირდაპირ ამბობს და განმარტავს იმ ეტაპებს, რომელ ეტაპზე როგორი საკითხები უნდა იქნეს განხილული. როდესაც ხდება პირველი წარდგენა ბრალდებულის სასამართლოში, განიხილება მისი აღკვეთი ღონისძიება, ანუ მაგისტრატი მოსამართლე განიხილავს მხოლოდ აღკვეთი ღონისძიების საკითხს. ამ სასამართლოს ხდომაზე არ განიხილება არანაირი სხვა საკითხი, მათ შორის არ აქვს მოსამართლეს შეწყვიტო სისხლის სამართლებრივი დევნაც. ამის შემდეგ მოდის წინა სასამართლოს ხდომა, სადაც განიხილება მხოლოდ მტკიცებულებების დასაშვებობის ნაწილი, ესეც კაცად არის გამიჯნული და შემდეგ უკვე არსებითი განხილვა. სადაც უკვე უშუალოდ განიხილება უნდა დამტკიცდეს თუ არა ბრალი. სიტუაცია იყო ესეთი, რომ პირი, რომელიც იყო მსჯავრდებული, მის მიერ დაიწყო ახალი სისხლის სამართლებრივი დევნა, რომელიც ეხებოდა განსაკუთრებით ძიმე დანაშაულს, კერძოდ ჯგუფურ ყაჩაღობას, მაგრამ ეს კონკრეტული პირი უკვე იყო მსჯავრდებული და სხვა დანაშაულის გამო იხდიდა საშელს, სწორედ ამიტომ პროკურატურამ აღარ ჩათვალა საჭირო აღკვეთი ღონისძიება მოითხოვა, იმიტომ რომ მისი განხორციელების მიზანი არ იყო პირისედა ციხეში იყო და პროცესი განხორციელდა ისე, რომ საქმე მივიდა არსებით განხილვამდე, აღკვეთი ღონისძიების მოთხოვნის გარეშე. ამ პერიოდში სანამ ჩაინიშნებოდა არსებითი განხილვის ხდომა, განმოცხადა ამნისტია და პირი, რომელიც მუხლითაც იხდიდა საშელს, გათავისუფლდა. პროკურატურა დადგა ძალიან საინტერესო დილემის წინაშე, იმიტომ რომ მათ გაუშვეს აკვეთი ღონისძიების გამოყენების და მოთხოვნის პერიოდი და რა უნდა ექნათ. შესაბამისად პროკურორმა მაინც დააყენა არსებით ღონისძიებას, არსებით განხილვაზე აკვეთი ღონისძიების გამოყენების საკითხი. იმდენად არის გაყოფილი კანონის მიზნებიდან გამომდინარე ეს სამი პროცესი ერთმანეთისგან, რომ მოსამართლებიც კი აუცილებელია სხვადასხვა იყვნენ. მიუხედავად ამისა, ძალიან საინტერესოა იმშელა სასამართლო. არსებით განხილვაზე სასამართლომ შეაფასა რისკები, რა რისკებთან იყო დაკავშირებული ამ ადამიანის გარეთყოფნა, იმშელა აღკვეთი ღონისძიების, როგორც კანონში ასახული ძირითადი პრინციპის მთავარ მიზანზე და თქვა, რომ აღკვეთი ღონისძიების თავარი მიზანი არის ის, რომ ხელი არ შეეშალოს მოსაჯულების განხორციელებას და საბოლოოდ მიღწეული იქნეს აბსოლუტურად სამართლიანი სასამართლოს განხორციელება, ამ მიზნიდან გამომდინარე არის აკვეთი ღონისძიება კანონმდებლობაში შეტანილი. სწორედ ამიტომ, ვინაიდან ეს ორივე საშიშროება სახეზე იყო, არსებით ხდომაზე სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და გამოიყენა აკვეთი ღონისძიება. გარდა იმისა, რომ ეს ერთ-ერთი საკითხი დაარღვია სასამართლო, ასევე მოგეხსენებათ, რომ არსებით ხდომაზე მიღებული ყველა გადაწყვეტილება საჩივდება შემაჯამებელ გადაწყვეტილებებთან ერთად, შემაჯამებელ განაჩენთან ერთად. რასაც ვერ ვიტყვით აღკვეთთან მიმართებით და წინა სასამართლოს ხდომასთან მიმართებით, რომელიც ცალკე საჩივდება ერთჯერადად. შესაბამისად, აქვე მეორე ნორმაც დაარღვია მოსამართლე და იმისათვის, რომ სამართლიანი სასამართლოს ფუნქცია და უფლება არ დარღვეოდა ბრალდებულს, მან ადგა და ცალკე გასაჩივების უფლება მისცა. როგორც მოგესალმებათ, მოსამართლის ასეთი გადაწყვეტილება ფაქტობრივად ძალიან რისკის შემცველი იყო და მე არ ვამბობ ცალსახად, რომ ეს მართებული იყო, მაგრამ ზემდგომ ინსტანციაში ეს გადაწყვეტილება ვერ გაუქმდა, იმდენად იყო დასაფუძვლებული და იმდენად ემსახურებოდა უშუალოდ სამართლის ძირითად მიზანს და ამიტომაც ძალაში იქნა დატოვებული და ფაქტობრივად მივიღეთ ძალიან საინტერესო საკითხი, რომ სასამართლომ ერთის მხრივ დაარღვია ბრალდებულის მიმართ კონკრეტული ნორმატიული შინაარსის აქტი და პრინციპზე დაყრობით მიიღო გადაწყვეტილება და მეორეს მხრივ დაიცა მისი სამართლებრივი ინტერესი და მას მისცა ცალკე გასაჩივების უფლებაც. სამართლებრივი მსჯელობიდან გამომდინარე აბსოლუტურად გენიალური გადაწყვეტილებაა და ვფიქრობ პირდაპირ პასუხობს იმ ძირითად მიზნებს, ამ მიზნებსაც ეს ემსახურება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსიც. ასევე საინტერესო იყო სულ ბოლო გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში, ასევე სისხლის სამართალთან მიმართებით, როდესაც ცოლქმარს აჩუქა სიდედმა სარეცხ მანქანა და შემდეგ სიძემ, ეგრეთ წოდებულმა, დაალომბარდა სარეცხ მანქანა და ამის შემდეგ სიდედმა იჩივლა
პოლიციაში და მოითხოვა სისხლ სამართლებრივ დენადაც პრობლემას სიძის წინააღმდეგ. პროკურატურამ დაიწყო გამოძიება და თაღლითობის და სისხლ სამართლებრივ დენა რა თქმა უნდა ბრალი წარედგინა მას თაღლითობის მუხლით და პირველმა ინსტანციამ იმშელა და თქვა რომ ეს იყო კლასიკურად თაღლითობა. ამის შემდეგ გაასაჩივრა მეორე მხარემ და მეორე ინსტანციაში სასამართლო თქვა რომ ეს კი იყო დანაშაულის სახეს, მაგრამ ეს თაღლითობა კი არ იყო, ეს იყო თვითნებობა. ამის შემდეგ პროკურატურა მაინც გაასაჩივრა ეს გადაწყვეტილება უზენაშთა მაინ მოითხოვა თაღლითობის მუხლით ამ პირის პასუხისგებაში მიცემა და დაცვის ხარის პოზიცია იყო ძალიან საინტერესო, რომ იგი თანხმებოდა აპელაციის გადაწყვეტილებას და ფაქტობრივად მას მოითხოვა და რომ აპელაციის გადაწყვეტილება დარჩენილიყო ძალაში. ამის მიუხედავად უზენაესმა იმშელა საინტერესო და თქვა შემდეგი, რომ კონკრეტული საკითხი საერთოდ არ არის დანაშაული. შესაბამისად სასამართლოს მსჯელობა დაფუძნებული იყო რა სისხლის სამართლებრივი ნორმების გამარტებაზე და გამოყენებაზე, არამედ კერძო სამართლებრივი ნორმების გამოყენებაზე. რაც აბსოლუტურად უპრეცედენტო რამ არის, იმიტომ რომ სისხლის სამართლებრივი საქმის განხილვისას სასამართლო ხელმძღვანელობს სისხლის სამართლის მატერიალური კოდექსით, ხელმძღვანელობს საპროცესო კოდექსით და მისი ზემდგომი აქტებით. მაგრამ არა სამოქალაქო კოდექსს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იგი სამართლის აბსოლუტურ სხვა დარგს წარმოადგენს. და ამასთან ერთად, გარდა იმისა, რომ მან ეს პრინციპი დაარღვია, დაარღვია ასევე ისიც, რომ დისპოზიციურობა სისხლის სამართლის პროცესში გარკვეულწილად მოქმედებს და დაარღვია დისპოზიციურობის პრინციპიც, იმიტომ რომ ხარი, რასაც არ აყენებდა ეჭქვეშ, სწორედ იმ ნაწილში დააკმაყოფილა მან აღნიშნული საჩივარი. ამ გადაწყვეტილებით სასამართლო მიიღო საკმაოდ სახიფათო გადაწყვეტილებაც, მაგრამ იგი მიმართული იყო ამ კონკრეტული ადამიანის თავისუფლებისაკენ და სწორედ ამიტომ იგი ემსახურებოდა უფთავრეს ღირებულებას, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ამ ღირებულებას ქვია ადამიანი. ამიტომაც ტექნიკური ნაწილი კანონის სამ შემთხვევაში სასამართლოსთვის არ აღმოჩნდა შემაკავებელი, რაც პირდაპირ არის დასაფასებელი და ფაქტობრივად გარღვევა ჩვენი ყიფე პოზიტიური სამართლიდან, რაც პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ ნორმატიული აქტები უნდა აღვიქვათ როგორც ბორკილები. ეს არის დამღუპველი დამოკიდებულება და ნებისმიერი ასეთი გარღვა, რომელიც ჩვენ ხდება სასამართლო გადაწყვეტილებებში, უნდა იყოს მისაბაძი ნებისმიერი მოქალაქისთვის და რა თქმა უნდა დარგის სპეციალისტისთვის. ახლა სამართლებრივი მსჯელობებს ჩვენ თავი დავანებოთ, იმიტომ რომ საკმაოდ რთული და მძიმე საკითხებია. ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვის თვითონ იდეის განხილვა, თუ რას წარმოადგენს სამართლიანობა და ვისთან დგას და როგორ ზემოთ აღვნიშნეთ, იგი ყოველთვის უფრო ხშირად დგას უმცირესობასთან, ვიდრე უმრავლესობასთან და აი ამ საკითხს ძალიან კარგად ეხებოდნენ ლიტერატურაში სხვადასხვა მწერლები. რამდენიმე ასეთ ნაწარმოებს შემოგთავაზებთ. ალბათ ყველაზე საინტერესო ნაწარმოები ერთ-ერთი არის ნორვეგიული ნაწარმოები. ნორვეგია და საქართველოს ფოთაშორის გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ორივე ევროპის განაპირა მხარე, ერთი ჩრდილოეთი ნაწილში და მეორე აღმოსავლეთ ნაწილში, მაგრამ ორივე დამერწმუნებით რომ არის ცალსახად ევროპა. სწორედ ნორვეგიული ლიტერატურის ერთ-ერთი ძალიან კარგი წარმომადგენელი, რომელიც ფოთაშორის სოფხედელობით იყო ნაციონალისტი, ჰენრიკ იბსენზე მაქვს საუბარი, იყო ძალიან საინტერესო პიროვნება. მისი შემოქმედება იყო ძალიან გარკვეულწილად საზოგადოებისთვის მიუღებელი, იმიტომ რომ იგი წერდა ისეთ საკითხებს, როგორც იყო მაგალითად ნარკომანია, როგორც იყო კრიმინალური დანაშაულებები და ეს ხშირ შემთხვევაში მიუღებელი აღმოჩნდა ხოლმე საზოგადოებისთვის. მან შემდეგ ეს ნაწარმოები, მსგავსი ტიპის ნაწარმოები ერთ წიგნადაც გამოსცა ცალკეულ მოთხრობებს, რომელსაც მოჩვენება ეწოდა, სხვათაშორის მოჩვენება ჩვენთანაც დაიდგა მარჯანიშვილის თეატრში, სადაც მთავარ როლს გენიალური ვერიკვან ჯაფარიძე ასრულებდა. ამ სპექტაკლის ელექტრონული ვერსიაც არსებობს და ვისაც სურვილია შეუძლია ნახოს. და სწორედ ამაზე გაბრაზებულმა დაწერა იბსენმა ძალიან საინტერესო ნაწარმოები, რომელსაც მან უწოდა ხალხის მტერი. ჩვენთან დაიდგა ასევე სპექტაკლი სახელწოდებით ექიმი სტოკმანი. სამწუხაროდ დიდი გამოხმარება ვერ პოვა, იმიტომ რომ ალბათ საინტერესო ასპექტები არ გაკეთდა აღნიშნულ დადგმასთან დაკავშირებით, მაგრამ წიგნი არის ძალიან საინტერესო. წიგნში არის შემდეგი საკითხი, რომ ერთ-ერთი ექიმი, რომელსაც ქვია სტოკმანი, აღმოაჩენს, რომ ნორვეგიის ერთ-ერთ განაპირა ქალაქში არის სამკურნალო წყალი, რომელსაც შეუძლია და აქვს იმის უნარი, რომ განკურნოს ადამიანები გარკვეული დაავადებებისაგან. ეს სწრაფად გახდება ცნობილი
და მსოფლიოში და შესაბამისად ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვა ამ ქალაქში, ამ ქალაქის სანახავად და წყლის დასალევადაც. ეს გაამდიდრებს ქალაქს და გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ იგივე ექიმი აღმოაჩენს, რომ ამ სამკურნალო წყალს ერევა კანალიზაცია და ეს წყალი ახლა არათუ სამკურნალო, არამედ დამღუპველიც არის. სწორედ ამ შეგრძნებიდან გამომდინარე ის, რასაც აკეთებს პირველი, არის ის, რომ მიდის თავის ძმასთან, რომელიც არის ქალაქის მერი, ამავდროულად არის პოლიციის უფროსის და ეუბნება, რომ ასეთი საჭიროების წინაშე დგას ქალაქი. მაშინ ძალიან საინტერესო პასუხს იღებს ის თავისი ძმისგან, რომ მათ ეს პირიქით უნდა დამალონ და მათ საერთოდ არ ედარდებათ ტურისტების ჯანმრთელობა და არც სიცოცხლე. მათი მთავარი მიზანი არის ის, რომ ქალაქი მდიდრდება. და სწორედ ამიტომ მთელი ქალაქის ხელისუფლება დაადანაშაულებს სტოკმანს იმაში, რომ იგი ხელს უშლის ქალაქის ეკონომიკურ განვითარებას. და აი მას სწორედ მაშინ ამბობს გენიალურ სიტყვებს ექიმი სტოკმანი და მიმართავს თავის ძმას და ეუბნება, რომ უმრავლესობა ყოველთვის ტყუანია, ხოლო უმცირესობა ზოგჯერ შეიძლება აღმოჩნდეს მართალი. აი ეს პოსტულატი, რაც ამ ნაწარმოებში გვხვდება, ფაქტობრივად თანს დევს ნებისმიერ სამართლებრივი დილემასაც. თუ კი ჩვენ სასამართლო პრაქტიკაში დავდგებით უმრავლესობის მხარეს, ამოვაჩენთ, რომ მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ყოველთვის დგას სიცრუის მხარეს და არ ემსახურება არანაირი სიკეთის განხორციელებას, ხოლო უმცირესობასთან რიგ შემთხვევებში და არა ყოველთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ხვდებით ისეთ გადაწყვეტილებებს, რომლებიც ცალსახად ემსახურება სამართლის ძირითადი მიზნის მიღწევას. სწორედ ამ პერიოდში, როდესაც დაახლოებით დაიწერა ეს ნაწარმოები, საქართველოში დიდი ვაჟა-ფშაველამ დაწერა ალუდა ქეთელაური და რამდენიმე წლის შემდეგ სტუმარ მასპინძელს. აქაც აბსოლუტურად იგივე დილემა დგას. და რას ამბობს მაგალითად სტუმარ მასპინძელში ვაჟა-ფშაველა? ამბობს, რომ ორი თანაბარი ძალის სიმართლე ბუნებაში არ არსებობს. სტუმარ მასპინძელში ერთმანეთს უპირისპირდება ერთის ხრის სისხლის აღების ტრადიცია და მეორის ხრის სტუმარ მასპინძლობის კანონი. ჯოკოლა და აღაზა დგანა სტუმარ მასპინძლობის კანონის მხარეს, ხოლო თემი დგას სისხლის აღების ტრადიციის მხარეს. თუ ჩვენ გადავხედოთ, აი მაგალითად დორკინისეულად შევაფასებთ ამ საკითხს, უნდა ჩავხედოთ მაგალითად მთის კოდექსში, სადაც ცალსახად ვნახავთ, რომ მთის კანონების თანახმად სტუმარ მასპინძლობა როგორც კოდექსის ძირითადი პრინციპი ყველაფერზე მაღლა დგას, ვიდრე მაგალითად თუნდაც სისხლის აღება. არაერთი და ვისაც აინტერესებს მაგალითად სტუმარ მასპინძლის რეალური საქმელი რა არის ამ საკითხთან აი ამ მიმართებით, მას შეუძლია წაიკითხოს სისხლის მაძიებელი, სადაც ქიჩირის და ასლანის იდეური დაპირისპირება და იქაც შესანიშნავად ჩანს, რომ სტუმარ მასპინძლობის იდეა და კანონი აბსოლუტურად მაღლა დგას ყველა სხვა კანონზე და შეუძლებელია რომელიმე ტექნიკურმა მხარემ ამ თავარ ღირებულებას გადააჭარბოს. ასევე მახსენდება ლიტერატურაში ძალიან საინტერესო დილემები, ძალიან უარ გამიგზელდეს სიტყვამ კაპკას პროცესი, რომელიც ასევე ალბათ ყველასათვის ძალიან ცნობილი და საყვარელი ნაწარმოებია. რა ხდება ამ ნაწარმოებში? ფაქტობრივად ნაწარმოების თავარ გმირს იოზეფს დებენ ბრალს, არსებობს თითქოს ფორმალური გარემოება იმისა, რომ ეს ადამიანი დაიჭირონ, მაგრამ კაციშვილმა არ იცის საერთოდ რისთვის იქნა სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებული და რა მიზნით ასამართლებენ ამ ადამიანს. შესაბამისად ფორმალური გარემოებიდან გამომდინარე, თუ ყიფე პოზიტივისტური გაგებით შეხედოთ ამ საკითხს, იოზეფი დასაჭერია, მაგრამ რეალურად თავად ბრალდებულმაც კი არ იცის რისთვის არის ის დევნილი და მთელი ნაწარმოების განმავლობაში მკითხველიც და ავტორიც ცდილობს გაარკვიოს ეს ადამიანი რისთვის უნდა დაიჭირონ. იქ ძალიან საინტერესოდ არის სიმბოლიკებს გამოყენებული, ხო, სასამართლო როგორ მიმდინარეობს პადვალ ქვეშ და ნუ სასწაული ნაწარმოებია და პირდაპირ დაპირისპირება და პირდაპირ ილუსტრაცია პოზიტიური სამართლის მანკიერი მხარეებისა, რომ თუ სამართალი არ ემსახურება თავარ ღირებულებას ადამიანს, მაშინ ის ემსგავსება უბრალოდ კაპკას პროცესს, რომელიც ფორმალურად არის სამართალი, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში იგი არის აბსოლუტურად ბოროტის მქმნელი და აბსოლუტურად არ ემსახურება არანაირი სიკეთის დაცვას. ერთ დავამატებ ალბათ კიდე, ძალიან მიყვარს ალბერტ კამიუ, რომლის ნაწარმოებიც უცხო არის ალბათ ევროპული ნაწარმოებიდან ერთ-ერთი საუკეთესო ყველა დროის. და როდესაც ალბერტ კამიუ მოგეხსენებათ ამერიკაში კითხულობდა ლექციებს სტუდენტებთან, განიხილა ეს ნაწარმოების სტუდენტებმა, როდესაც წაიკითხეს, მათ მარტივად უთხრეს, რომ ვერ მიხვდნენ რა იყო ამ ნაწარმოებში ტრაგედია, იმიტომ რომ რეალურად ფრანკმა, რომელმაც მოკლა ირანელი, აბსოლუტურად სამართლიანად მოკლა. შინაარსი იყო ესეთი, რომ ირანელს ეჭირა
ხელში დანა ხოლო ფრანცეთში რა იარაღი და იარაღი ესროლა დანიან ადამიანს. წმინდა სამართლებრივი გაგებით მოგეხსენებათ რომ ეს არის აუცილებლად მოგებების ფარგლებს გადაცილება და წესით მარტივი უნდა ყოფილიყო ამაზე განაჩენის გამოტანა, მაგრამ პროკურორმა აპელირება გააკეთა ისეთ საკითხებზე, რაც საბოლოოდ საფუძველი გახდა იმისა, რომ ნაწარმოების მთავარი გმირი დაეხურიდა. კერძოდ რაზე? ნაწარმოების მთავარი გმირს დაეღუპება დედა და იგი ჩაიდენს საზოგადოებისთვის გასაკითხ ქმედებას. კერძოდ, იგი არ გამოიტირებს დედას, არ ახდის კუბოს თავს და ბოლო დღეებში არ დაიტირებს, მეტიც კუბოს თავთან დაჯდება და ყავას დალებს, შემდეგ წავა ზღვაზე, შემდეგ გაიჩენს მეგობარ გოგონას, ჩამოა, შემდეგ წავა კინოში და უყურებს ფერნანდელის ფილმს და ფერნანდელი მოგეხსენებათ იყო ფრანგი კომიკური მსახიობი, ანუ უყურებს კომედიას და როდესაც აი ამას უყვება პროკურორი დამწრე საზოგადოებას, იმდენად აღშფოთდება მოსამართლეც, რომელსაც რეალურად არანაირი კავშირი არ აქვს კონკრეტულ ბრალთან, რომ ის წინამდე გამოვა გადაწყვეტილება, რომ იგი იქნეს დახვრეტი. სხვა საკითხია სულ საზოგადოებისთვის, ან თუნდაც ჩვენთვის ეს რამდენად სწორი საქციელი იყო, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ უმრავლესობის მიერ გამოხატულმა განწყობამ აბსოლუტური გავლენა იქონია საბოლოოდ სასამართლოს გადაწყვეტილების შინაარსზეც. და სტუდენტებს მაშინ ასეთი პასუხი გასცა ალბერტ კამიუმ, რომ რეალურად ნაწარმოების მთავარი გმირი იყო ერთადერთი ღმერთი დედამიწაზე, რომელსაც ადამიანები იმსახურებენ. სხვათაშორის ამერიკელმა ეს ნაწარმოები ვერ გაიგეს, მაგრამ საფრანგეთში თუ კი ვინმე ჩავა და იკითხავს, რომელია ყველაზე ძლიერი ნაწარმოები მეოცე საუკუნის, უმეტესი ნაწილი და ამის შესახებ გამოკითხოს ჩატარდა, იტყვის, რომ ეს არის უცხო. ალბათ მე თუ მკითხავს ვინმე, ეს საკითხები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ სამართლის სტუდენტებს 60-ზე უნდა მიზდიოდეთ აბსოლუტურად ყველა მიმართულების სტუდენტს მხოლოდ ერთ შეკითხვა: რა არის სამართალი? აი ამ ერთ პატარა თეზაში ჩანს დამოკიდებულება ადამიანის, ვინ რად აღიქვამს სამართალს. სამართალი არის აზროვნების პროცესი. თუ მაგალითად სტუდენტი სხვის აზრებს მოიყვანდა, როგორც მეოცე საუკუნის ქართველი სოკრატე იყო და მამარდაშვილი, თუ ჩვენ ვიყენებთ გარდაცვლილი ადამიანების ფრაზებს, მაშინ ჩვენს კუდრები ვართ და შესაბამისად ჩვენ არ ვაზროვნებთ. ამიტომ სამართალი ეს არის უპირველესად აზროვნების პროცესი, სამართალი ეს არის უპირველესად იმ განათლების შედეგი, რა შედეგით საბოლოო ჯამში უნდა ემსახურებოდეს მთავარი ღირებულების დაცვას და ცალკე მდგარი სამართლის განხორციელება ბოროტების მეტი არაფრის მომტანი არ არის. მადლობას მოგახსენებთ მოსმენისთვის, დიდი მეტი მაქვს, თავი არ შეგაწყინეთ, თუ გაქვთ კითხვები შევეცდები რომ. ძალიან მადლობა. ხოჯიში ნიკოლას, ძალიან დიდი მადლობა. და მართლა ძალიან საინტერესო ლექციისთვის. იშვიათ საინტერესო ლექციისთვის. ამეტაბა დაგემშვიდობებით და იმედი მაქვს კიდევ გიხილავთ. და არა ერთხელ სალექციო სიურთაში იქნება ის დისტანციური თუ ტრადიციული. მადლობა. კითხვები თუ აქვს ვინმეს? კითხვა იმდენად არა, უბრალოდ ამ შემთხვევაში შეფასება უფრო მაინტერესებს. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო და ხო, ბოლო პერიოდში და ბოლო წლებში ბატონ დიმიტრი გეგენავას წყალობით ეს რთული შემთხვევები კიდევ უფრო სააშკარავზე გამოდის და თვითონ სტუდენტებიც, მეც ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი, რომელიც ეძებდა თუნდაც გადაწყვეტლებებში, რომ რამე განსაკუთრებული ეპოვა და მეპოვა როგორც ასეთი ჰერკულესი მოსამართლე. ანუ ამ შემთხვევაში აღმოვაჩინეთ და ძალიან სასიამოვნო მომენტი იყო, იმდენად საინტერესო იყო გადაწყვეტილება შემდეგ აი ამ დასაბუთებით, რომ აღფრთოვანებულებიც კი ვიყავით ამ ჩვენი აღმოჩენებით. უბრალოდ აქ ერთი მომენტს გავამახვილებდი ყურადღებას, რომ ანუ ამ შემთხვევაში ხო შეიძლება რაღაც თვალსაზრისით ერთგვაროვანი პრაქტიკის მიმართ ცოტა ის ესე იგი შერყევა გამოიწვიოს, იმიტომ რომ ერთის მხრივ აქეთ გას რა თქმა უნდა პრინციპები, იქით ერთგვაროვანი პრაქტიკა. ანუ თვითონ მოსარჩელე სამხარე, რომელიც მიდის თქვათ სასამართლოში, ხო, ანუ ზოგადად არ უნდა ჰქონდეს იმის განცდა, რომ თქვათ ამ მოსამართლესთან ეს ასეთ გადაწყვეტლებას გამოიტანს და მეორე კიდევ ასეთ. ანუ ჩემი აზრით ეს ერთგვაროვანი პრაქტიკაშიც ანუ ცოტა პრობლემას არ წარმოშობს, უბრალოდ შეიძლება რაღაც გაუგებრობაც წარმოშვას. ამაზე რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ერთგვაროვანი პრაქტიკა ეს არის აუცილებელი მდგრადი სამართალ წარმოებისთვის და ეს ამაში სადავო ნამდვილად არაფერი არ არის. თუ რა თქმა უნდა იგი ემსახურება სწორი და სამართლიანი გადაწყვეტლებების მიღებას.
ნებისმიერ ერთგვაროვნულ პრაქტიკას მათ შორის რომელიც მაგალითად დადგენილია უკვე უზენაეს სასამართლოს მიერ და უზენაეს სასამართლო არ არის თითოეული ფაქტების დადგენილი ორგანო, ხო ის ნორმის განმარტებელი უფროა რეალურად. თუ მის მიერ დადგენილი ერთგვაროვნული პრაქტიკაც კი წინამდებობაში მოდის სამთავარ ღირებულებებთან, მაშინ მოსამართლემ უნდა გაბედოს და მან გადაწყვეტილება მიიღოს სწორედ პრინციპიდან გამომდინარე. ასეთ შემთხვევაში ცალკეული აღებული მე არ მგონია რომ წინამდებობაში მოდიოდეს ერთგვაროვნულ პრაქტიკასთან და რამე მხრივ რაიმე საშიშროებას ქმნის პირიქით. ეს შეიძლება იქცეს ერთგვაროვანი პრაქტიკის ნაწილად ამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით, რაც მე მგონია რომ აბსოლუტურად დასაფასებელი იქნება. მეორე მხრივ შესაძლებელია რისკები არსებობდეს მითუმეტეს ჩვენერი ქვეყნებისთვის, სადაც ეს პროცესი კიდევ ვითარდება და ჯერ არ ავართ, ხო, სამართლებრივი სახელმწიფო ჩამოყალიბებული ქვეყანა. ამ ნაწილში შესაძლებელია რისკებს ქმნიდეს, მაგრამ იდეურად თუ შევხედათ, პირიქით შემაფსებელი ხასიათი უფრო ექნება, ვიდრე მაგალითად შემყევი. კი, ბატონო, მადლობა დედა. თუ არის კითხვები კიდე? კარგი, დაგემშვიდობებით, მაშინ, მეგობრებო. გისურვებთ წარმატებებს. კარგად იყავით. ნახვამდის დიდი მადლობა ამ საინტერესო ლექციისთვის. მადლობა თქვენ მოსმენისთვის, მადლობა დიდი.